მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ეს ტარო. ნახეთ. ეს უკვე ვიცით ჩვენ ოქროს ფერებში ტარო, ძალიან კარგი ინფორმაციებით, კარგი პროგნოზებით. აბა ნახოთ ერთი. დაშით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც გაინტერესებს თქვენ ამ საკითხზე, ინფორმაციის გაგება და საუბარი იქნება რაზე. Რას გიმზადებთ სამყარო უახლოეს პერიოდში? Რას გიმზადებთ? Ნახოთ, რა არის ეს? Საჩუქარია ბედნიერი თუ რა? Რა ხდება? Ნახოთ, ხა? Ნახოთ, რას გიმზადებთ სამყარო? Როგორ ხედავთ თქვენ? Პირველ რიგში მოდით ესეთი შეკითხვა დავსვათ. Თქვენ როგორ ხედავთ ახლა? Ехла ამ ეტაპზე თქვენი ფიქრები, თქვენი იმედები, თქვენი ნაბიჯები 1 2 3 თქვენი ნაბიჯები, თქვენი იმედები აქ ჩანხართ აი ზეციური ძალები რომ გითხარით სამყარო, სამყაროს დახმარება სამყარო გეხმარებათ თქვენ, თქვენი ფიქრები ჩანს რაღაცაზე ძალიან ბევრს ფიქრობთ. Რა იქნება, როგორ იქნება, როგორ ვიქნები, რა მოხდება, რას იზავს, როგორ იქნება ეს სიტუაცია, ძალიან ბევრი ფიქრები გაქვთ. Მაგრამ ყველაფერი კარგად იქნება. Ну გაუხედავთ გულს თქვენს ოჯახის წევრებს, იმიტომ რომ ისინი დარდობენ თქვენზე, თქვენ გიყურებენ და ფიქრობენ რა სჭირს ამ ადამიანს. Ყველაფერი კარგად იქნება, ну ნერვიულობთ. Ნახოთ, თქვენი ნერვიულობა რასთან დაკავშირებით არის, თქვენი ნერვიულობა. თქვენი ნერვიულობა არის ძალიან ისეთი მრავალმხრივი და პირველ რიგში კი პარტნიორული. Პირად საკითხებზე. Პირად საკითხებზე. Პირად საკითხებზე ნერვიულობთ, მაგრამ სამაგეროდ ფინანსებზე, ფინანსურ საკითხებში გიმართლებთ, ნახეთ. ჩახართ როგორც მონეტებთან ახლოს. მონეტებთან, ფულთან გამართლება, წარმატება, წარმატებული ნაბიჯები, იღბალი, ხო გესმით? Რაღაცა ესეთი. Შეიძლება დაწინაურებასაც გქონდეს ადგილი, შეიძლება ემიგრაციაში წასვლას გქონდეს ადგილი, აი სამუშაოდ რომ მიდიან ხოლმე. Მაგრამ რაც შეეხება პირად საკითხებს, ახლა ამ ეტაპზე ცოტა არ იყოს მართლაც ნერვიულობა ჩანს პირად საკითხებთან დაკავშირებით. Თქვენი ნერვიულობა. Აი, თქვენი ნერვიულობა. Აბა ნახოთ ახლა გამოვარჩიოთ, ვისაუბროთ პირად საკითხებთან დაკავშირებით. Სამყარო როგორ დგას თქვენთან მიმართებაში, ეს რა არის გამართლება თუ რა ხდება? Აქ ჩანს რვიანის კვერთხები. რვიანის კვერთხები ეს არის რაღაცა გამონათება, იცით, რაღაც კარგი პერსპექტივა ჩანს. Ეს თუ არ მოხდება და თუ არ გაგიმართლებთ თქვენ ამ ურთიერთობაში, მაშინ სხვა ურთიერთობა მაპატიეთ, მაგრამ შეიძლება სხვა ურთიერთობა ჩანს, რომლისთვისაც გამზადებთ სამყარო. ხო გესმით? Ამ ურთიერთობაში ცოტა ვერ ხედავთ თქვენ ბედნიერად. Და ამიტომ ამაზე უნდა დაფიქრდეთ, რაც მთავრდება, ესე იგი ესეა საჭირო თქვენთვის და რომ სამყარო უფრო კარგ რაღაცას გიმზადებთ. Აბა ნახოთ, რას გიმზადებთ. Პერსპექტივა ჩანს ძალიან კარგი. Აი, პერსპექტივა რვიანის კვერთხები. Რვიანის კვერთხები პერსპექტივა. Ნახოთ. Აჰა. Ეს არის ცხრიანის თასები, ცხრიანის თასები. Აქ ჩანხართ თქვენ კმაყოფილი. Რაღაცა პერიოდი იქნებით მარტო. Ეს იქნება გადაფასების, ეს იქნება დაკვირვების, ეს იქნება დაფიქრების, ეს იქნება აწონ-დაწონის და სიტუაციის გარჩევის. То რა იყო ეს, რა ურთიერთობაში ვიყავი? Ვინ იყო ეს ადამიანი ჩემს ხორებაში, ჩემს გვერდით, რომ მატკინა ასე გული, ბოლოს და ბოლოს მე არ ვიმსახურებდი მისგან ამას? Რატომ მომექცა ასე? Და აი ამ შეკითხვებში, საკუთარ თავს რომ დაუსვავთ ამ შეკითხვებს, მიხვდებით ყველაფერს, რომ რა უნდა და რისთვის იყო თქვენ ხორებაში, რატომ მოგექცათ ასე და რატომ გავიდა, ხო? Თქვენ ამ ყველაფერზე გეკნებათ პასუხი. Რამდენადაც ჩვენზე უკეთესად პასუხი არავინ არ იცის. Აბა ნახოთ. Შემდეგ როგორ გაგიმართებთ სამყაროდან რა ბედნიერება მოდის თქვენთვის?
სამყაროდან რა ბედნიერება მოდის თქვენთვის? ვინიც ის ახლა რამდენი ადამიანი ზის ასე და ტირის და ვიშვიშებს თავის პარტნიორზე, ვაი როგორ მიმატოვა და რატო წავიდა და ნეტა თუ დაბრუნდება და აღარ ვუყვარ ვარ ნეტა, აი მე და მოკლედ აი დატანჯულები არიან. აი და ჩანს კიდევაც აჰა თქვენი ნერვიულობა. ეს არის ცხრიანის ხმლები. ცხრიანის ხმლები რა იქნება, როგორ იქნება? კოშმარული, კოშმარული მდგომარეობა. მოკლედ, და ამ მდგომარეობას თქვენ თვითონ იქმით, შემოკარგოთ თქვენი ფიქრებით, რა თქმა უნდა. გაამარტივეთ რა ცხოვრება, მარტივად შეხედეთ. არ უნდა წავიდეს. Რა აღარ არიან კაცები, ქალები აღარ არიან სამყაროში დაილია? Არ უნდა წავიდეს. გზა ფართოა. Ნახოთ, აი ამ პიროვნებისთვის, ანუ თქვენზეა საუბარი, არ ვაკონკრეტებ, ქალი, კაცი, ორივეს ქესისთვის იქნება. Ნახეთ, ამოვიდა მონეტების სამიანი. ეს რა არის, იცით? ეს არის შეწევნა სამყაროდან. Როცა ადამიანს უჭირს, როცა ადამიანი განსაცდელშია, სწორედ მაშინ არის ყველაზე ახლო სამყარო მასთან. Მაშინ აკვირდება, აბა როგორ გადაიტანს ერთი ამ განსაცდელს, როგორ, რას იზავს, აბა როგორ რამდენ ენერგიას დახარჯავს ახლა ეს ადამიანი, როდის მოეგება გონს. Სამყარო გაკვირდება თქვენ. ეს არის ერთგვარი სამყაროს მიერი გაკვეთილი, რომელსაც თქვენ გადიხართ. ნახეთ, აი ამაზე გეუბნებოდით ზუსტად. Ეს ურთიერთობა თუ არ გამოგადგებათ, აუცილებლად რაღაცა კარგი ბედნიერება მოდის მეთქი. Პიროვნება, რომელიც მოდის თქვენკენ. ეს არის სამყაროს აჩუქარი. Აი ეს იქნება ზუსტად ბედი თქვენი. აბა ვნახოთ. ვნახოთ, შევეკითხოთ თქვენი პირადი საკითხები. კი ბატონო. ნახეთ, ორი ადამიანის შეხვედრა, სურვილი, რომ ერთად იყვნენ. Სურვილი ერთად ყოფნის. Წყალქვეშა დინებები ჩანს ოღონდაც. რაღაცნაირად არ ვიცი თვალს იღებთ, იცით? თვალს სერიოზულად იღებთ თვალს. არ ვიცი მე რა შურთ თქვენი შესახედაობა თუ რა. ყოველ შემთხვევაში ძალიან კარგი იქნებოდა თქვენთვის მედიტაციები, ლოცვები, გამოლოცვები, თილისმა, ჯვრისტარება და ასე შემდეგ. ძალიან კარგი იქნებოდა, რომ დაიცვათ თავი, საკუთარი თავი, თქვენი ბიოველი. Ზუსტად აი ამაზე ვსაუბრობდი. Მოშორნე ადამიანები ჩანან. Მოშორნე ადამიანები ჩანან თქვენ ცხოვრებაში, რომელთაც რაღაცა თვალი აქვთ დადგმული თქვენზე. Ხო, ну ეს ამოვიდა ის წინა ურთიერთობა, რომელიც წარსულში გადადის და ვნახოთ ახლა ახლიდან ეს როგორც აი წარსულის ინფორმაცია გავასუფთავოთ აი ეს დაფა და შევეკითხოთ. Მომავალი. Თქვენი მომავალი. Სამყარო რას გიმზადებთ? Რას გიმზადებთ სამყარო? Ერთ ნათელ მხილველზე ვნახე ამას ვიდეოში, ესე აჭრისაზე მე აკაკუნებს. Აი ეს დაკაკუნება რა არის, არ ვიცი. Რას ნიშნავს ეს დაკაკუნება ოღონდაც? იქნებ აგვიხსნას. Აი ხო, კარგით. მომავლიდან სამყაროს თანადგომა თქვენთვის. Რაღაცა პერიოდი თქვენ იქნებით ოცნებებში, ოცნებები არ გინდათ, ისედაც კარგად იქნებით. ისედაც კარგად. აი, ნახეთ, ამოვიდა კიდევაც პარტნიორი. თქვენ იქნებით შეყვარებული, ბედი. ბედი ამოგდით. ბედის ბორბალი, გადასარევი, ღვთისმადლი. პიროვნება, რომელიც შემოდის თქვენ ცხოვრებაში. მართალია ეს პიროვნება იცით რა არის, ყოფილი ჩანს აქ. ყოფილთან ახალი დაშორებულია. ყოფილთან ახალი დაშორებული, შეიძლება ის იყოს ცოლი, შეიძლება ის იყოს საყვარელი, მაგრამ ეხლა არის მარტო. ეხლა გიყურებთ თქვენ. ჩანს აგრეთვე ფორტუნა. აი ფორტუნა და აგრეთვე ექვსიანის მონეტები. ეს არის ღვთისმადლი. აი ეს. ექვსიანის მონეტები და ღვთისმადლი. თქვენი მომავალი, მოკლედ და კონკრეტულად აი ასეთი ჩანს.
Ați fost oare absolut? Mama vali ce ni au zis că ai tăiat zile nătcami. Mama vali că ați priat zile în gărgi. Am și de bolit cnare, pedinieri, da pedit chans cu ni. N-au dule cu tis mătii. Răce e bai xla. Cariera asta da gavșire, bătis tavi da mi-am movitor cariera și gimat lept. Apa vna hot kide da va da sturot, da da va sturot aset nairat. Cariera și gamat leba. Карьераში გამართლება ვნახოთ. Რა არის თქვენთვის პრიორიტეტი? Პირად საკითხები? Ხო, გეფიქრებათ პირად საკითხებზე. Იფიქრეთ, ჩემო კარგო, იფიქრეთ, უნდა იფიქროთ, რა თქმა უნდა. Სანამ ახალგაზრდა ხართ, უნდა იფიქროთ დაოჯახებაზე. Და თქვენი მატერიალური კეთილდღეობაც ჩანს. Კარიერული წარმატება, ფინანსები, გამართლება და ასე შემდეგ. Სამსახური, შეიძლება შეცვლა იყოს სამსახური, შეიძლება ხელფასის მომატება იყოს, შეიძლება ემიგრაციაში წასვლა იყოს. Მოკლედ, თქვენ ჩანხართ კმაყოფილი. Ეს არის ცხრიანის თასები. Მე გონი ხედავთ კიდევაც როგორი ლაღი ადამიანი გალაღებული, ნახეთ. Აი. Აი, ასეთი ცხოვრება მოგცეთ ღმერთმა. Და პირად საკითხებშიც გაგმართლებოდეთ. Ai ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გასვლა, ჩემო მეგობრებო, ანუ ვისაუბრეთ რაზე? Სამყარო რას გიმზადებთ, რა ბედნიერება მოდის სამყაროდან და რა საჩუქარს გიმზადებთ სამყარო. Დიდი მადლობა, რომ ჩემთან ერთად იყავით, დიდი მადლობა, რომ მომისმინეთ. Დიდი მადლობა, ვისაც გამოწერილი გაქვთ ტაროს არხი და ვინც ახლა იწერთ და ვისაც ჯერ არ გადაუწყვეტია, გამოიწეროს თუ არა, თქვენს ყველას დიდი მადლობა. Რა შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გარშვის სურვილთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს. 599 577 343 ვიმეორებ 599 577 343 დამირეკეთ, დამიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ. დამირეკეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავის შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გიცურათ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და სამყაროს ყოველთვის კაი კაი რაღაცები გამოეგზავნოს თქვენთვის. მომავალ შეხვედრამდე.